ძალიან საქმიანი მიგონია 20 წელი ოგან სფეროში მუშაობდა პირველად იყო ესეთი შეხვედრა რომელიც კონკრეტულ პრობლემებს და კონკრეტულ ადამიანებს შეეხებოდა თუ ეს პროგრამა ესე იმუშავებს და მაგალითად სულ ვიქნებით ჩვენ მე მაგალითად ძალიან დიდი მადლობელი ვარ პირიქით და რა ვიცი გვაქვს ის შედეგი ამ მოკლე პერიოდში და ვფიქრობ კიდევ ეს ამხელა პერიოდი გავიდეს თქვა რა საქამდე ორმაგად მეც მივახწევთ